ამ ვიდეოში განვიხილოთ ის ბილეთები, რომლის პასუხებიც მოპედთან დაკავშირებით კანონის წүүлების შეტანის შემდეგ შეიცვალა. კერძოდ, კანონის წүүлების შეტანამდე მოპედის მართვის არ ე საຈიროებოდა მართვის მოწმობა, ხოლო ახალი კანონით მოპედი გადავიდა მექანიკური სატრანსპორტო საშუალებების კატეგორიაში და ამიერიდან მოპედისა და მსუბუქი კვადროციკლის მართვის დაჭირდება ა მ კატეგორიის მართვის მოწმობა. ხოლო ამ თრილებამ ბ, ბ პირველი კატეგორიის მართვის მოწმების თეორიული გამოცდის 4 ბილეთში გამოიძია პასუხების სრულიება, ხოლო ერთ ბილეთში შეიძლება კითხვის ფორმულირება. პასუხი კი იგივე დარჩა. ამიტომ მიზაშეწყონილად მივიჩნიე ეს ბილეთები განвихილოთ ცალკე. ხოლო იმისათვის რომ ვიცოდეთ რომელი ბილეთებზია საუბარი, თორემ აღნიშნული ბილეთები, ჩემ ვიდეოშიც ახალი პასუხებითაა. ახლა კი გადავიდეთ ბილეთების განხილვაზე. ისრი დაჩვენები რომელი მიმართულებით მოძრაობის შემთხვევაში დაარღვევს მოპედის ძღोली საგზაო მოძრაობის წესებს. კანონის თანახმად, მონიჯვის წვეტილი ხაზის გადაკვეთა ნებადართულია მხოლოდ დაბრკოლების შემოვლის გასწრების მარცხნივ ან მარჯვნივ მოხვის შემთხვევაში. რადგან მოპედის ძღोली აპირებს დაბრკოლების შემოვლას, იგი არ დაარღვევს მოძრაობის წესებს ამ მიმართულებით მოძრაობის შემთხვევაში. რაც შეეხება ბ მიმართულებას, ახალი კანონის მიხედვით მოპედი არის მექანიკური სატრანსპორტო საშუალება, ამიტომ მოპედის ძღოლს ეკრძალება ველობილიკზე შესვლა და შესაბამისად იგი დაარღვევს საგზაო მოძრაობის წესებს, მე მიმართულებით მოძრაობის შემთხვევაში. სწორი პასუხია მესამე. დაარღვევს მხოლოდ მე მიმართულებით. რომელი სატრანსპორტო საშუალების ძღოლს ეკრძალება ისრის მიმართულებით მოძრაობა? გზაზეთ გას ამგძალავი ნიშანი, გასწრება აკრძალულია, რომელიც გრძელავს ყველა სახის მექანიკური სატრანსპორტო საშუალების გასწრებას. ნიშნის მოქმედების ზონაში ნებადართულია მხოლოდ ორთვლიანი მოტოციკლის, მოპედისა და ველოსიპედის გასწრება. შეხვედრი მოძრაობის ზოლში გაუსვლელად. რადგან სუბुकी ავტომობილის ძოლი, მოპედს უწერს შეხვედრი მოძრაობის ზოლში გაუსვლელად, ამიტომ მას არ ეგზალება ისრის მიმართულებით მოძრაობა. გზაზევე ასეთ გას ამგძალავი ნიშანი, მოტოციკლის მოძრაობა აკრძალულია. რომელიც ძალას ყოლას აღის мотоციკლის და ასევე მოპედიტ მოძრაობას. ამიტომ მოპედის ძGLOBALS ეგზალება ისრის მიმართულებით მოძრაობა. სწორი პასუხია მე-4, ხოლო მოპედის ძGLOBALS. ქვემოთ ჩამოთვლილია სატრანსპორტო საშუალებებიდან, რომელია მექანიკური სატრანსპორტო საშუალება. კანონის თანახმად, მექანიკური სატრანსპორტო საშუალება არის ძრავიანი თვითმავალი სატრანსპორტო საშუალება, გარდა ორბორბლიანი ელექტროთვითგორავისა. АСБ мастанкаთა ნაცნობული სხვა სატრანსპორტო საშუალებებისა და სალიადაგო სატრანსპორტო საშუალებისა. ხოლო ახალი კანონის მიხედვით, მოპედი გადავიდა მექანიკური სატრანსპორტო საშუალებების კატეგორიაში. აქედან გამომდინარე, სწორი პასუხია მე-4. მოპედი. მე-1 კატეგორიის სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების კონე პილს უფლება აქვს მართოს. ახალი კანონის მიხედვით, მე-1 კვე კატეგორიის მართვის უფლების კონე პილს უფლება აქვს მართოს როგორც მოტორიზებული ტრიციკლი და კვადროციკლი, ასევე მოპედი. სწორი პასუხია მესამე. როგორც მოტორიზებული ტრიციკლი და კვადროციკლი, ასევე მოპედი. მოძემული საგზაო ნიშნის მოქმედების ზონაში აი ამ კატეგორიის სატრანსპორტო საშუალებებით მოძრაობა ნებადართულია არა უმეტეს. მოძემულ ბილეთი შეიძლება მხოლოდ შეკითხვა. პასუხი კი იგივეა. მოცებული ნიშნის მოქმედების ზონაში ა მ კატეგორიის სატრანსპორტო საშუალებებს მოძრაობა ნებადართულია არაუმეტეს 45 კილომეტრი საათის სიჩქარით. სწორი პასუხია მესამე.